Ჩვენ გვიერთდება ჩვენი მეორე სტუმარი ქართული ოცნების წევრი დეპუტატი ალუდა გუდუშაური. გამარჯობა ბატონო ალუდა, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. Მოგესალმებით, მადლობა ჩართვისთვის. ბატონო ალუდა, ინტერვიუ მინდა დავიწყო ევროკომისიის რეკომენდაციების შესრულების პროცესით. პარლამენტში უკვე არის დოკუმენტი, რომელიც გამოიგზავნა ვენეციის კომისიიდან ელოდებით ეუთო ოდირის დასკვნასაც. როდიდან და რა სახით განახდება საქართველოს პარლამენტში მუშაობა ევროკომისიის რეკომენდაციებს? Deh, უპირველეს ყოვლისა მინდა აღვნიშნო, რომ რეკომენდაციები, რომელიც განესაზღვრა საქართველოს, საუბარია ამ 12 რეკომენდაციაზე, პრაქტიკულად ჩვენ როგორც პასუხისმგებლობით სავსე პოლიტიკურმა ძალამ, მართველმა ძალამ, ჩვენ პრაქტიკულად მეორე დღიდან აქტიურად დავიწყეთ მის შესრულებაზე მუშაობა, რასაც ბუნებრივია ვერ ვიტყვით იმ უპასუხისგებლო დესტრუქციულ ოპოზიციის ნაწილზე, რომელიც პირდაპირ, ასე ვთქვათ, ერთის მხრივ უარს აცხადებდა სამუშაო ჯგუფებში მონაწილეობაზე, მეტიც ხელს უშლიდა ზოგიერთი რეკომენდაციის შესრულებას და როგორც ახლა ვიხილეთ და საზოგადოების კარგად იყო ცნობილი, მაგრამ ის, ასე ვთქვათ, განცხადება, რომელიც ბატონმა ხაზარაძემ სულ რამოდენიმე დღის უკან გააკეთა, რომელიც ეხებოდა იმ საკითხს, რომ ოპოზიციაში არიან გარკვეული ჯგუფები, რომლებიც პირდაპირ ხელს უშლიან და მათი მიზანი არის, რომ ქვეყანამ არ მიიღოს კანდიდატის სტატუსი, ეს უკვე ცხადზე ცხადი გახდა. აი ამ ფონზე ჩვენ მაინც, ასე ვთქვათ, სრული ძალისხმევით და პრაქტიკულად 24 საათიანი სამუშაო რეჟიმით ვაგრძელებთ ამ რეკომენდაციების შესრულებას და მე მინდა ყველა შევახსენო, უპირველეს ყოვლისა საზოგადოების ინფორმირებულობისთვის მინდა ვთქვა, რომ მაგალითად ვენეციის კომისიიდან, როდესაც დაბრუნდა საკითხი, რომელიც ეხება ერთ-ერთ რეკომენდაციას, საუბარი არის დეოლიგარქიზაციის შესახებ კანონზე, ჩვენ დავაბრუნეთ მესამე მოსმენის, ასე ვთქვათ, რეჟიმიდან მეორე მოსმენაზე. ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენ შესაძლებლობა გვექნება გავიაროთ კონკრეტული მუხლები დეტალურად, პუნქტობრივად გავიაროთ, ვიმჯელოთ ამ საკითხზე. როდიდან და რა ფორმატში იგეგმება რეკომენდაციების გათვალისწინებით? Да, ჩვენ საკომიტეტო მოსმენის, ასე ვთქვათ, ამ სამუშაო ჯგუფების ფორმატში გვექნება შესაძლებლობა. თქვენ იცით, რომ რეგლამენტი ასეთი, ასე ვთქვათ, რეგლამენტის დანაწესი ასეთი არის. შესაბამისად, მე ვფიქრობ, რომ უახლოეს მომავალში ჩვენ შეუდგებით ამ რეკომენდაციებზე მსჯელობას და მე ვფიქრობ, რომ პრაქტიკულად ძალიან მალე, მე ვფიქრობ, რომ მოხდება შეჯერება. ხაზი მინდა გაუსვა იმ პოლიტიკურ ჯგუფების ველოდებით, ვისთვისაც ქვეყნის ხვალინდელი დღე და ჩვენი მომავალი არის მნიშვნელოვანი და არავისრო პარტიული ინტერესი, როგორც ხედავთ, მათთვის თავარი ზოგიერთისთვის თავარი არის ვისრო პარტიული ინტერესი და არამცთუ ქვეყნის ხვალინდელი დღე, არამცთუ ქვეყნის კანდიდატის სტატუსი და ღირსეული გაწევრება ევროპულ სტრუქტურებში, არამედ მათთვის ქვეყანაში დესტაბილიზაცია, საომარი მოქმედებაც კი მისაღები არის, ოღონდაც ამ ფორმით მოვიდნენ ხელისუფლებაში. ბატონო ალუდა, კვირის მიწურულს, პარასკევს, პარლამენტის წინაშე ყოველწლიური მოხსენებით უნდა წარსდგეს სალომე ზურაბიშვილი. ოპოზიციაში ვარაუდობენ და სრულს გამოთქვამენ, რომ პრეზიდენტმა მეტწილად აქცენტები საკუთარ მოხსენებაში გააკეთოს ევროკომისიის რეკომენდაციების შესრულების საკითხზე. ქართული ოცნების ლიდერების მხრიდან უკვე მოვისმენთ განცხადებები, რომ წინასწარი განცხადებებით მიკერძოებული არის სალომე ზურაბიშვილი და უკიდურესად ტენდენციური არის. თქვენ პირადად როგორი მოლოდინი გაქვთ პრეზიდენტის მოხსენებასთან დაკავშირებით და როგორი სურვილი, როგორ უნდა უმასპინძლოს პარლამენტმა საქართველოს პრეზიდენტს? Да, მადლობა ამ კითხვისთვის. ხაზგასმით აღსანიშნავი არის ის ფაქტი, რომ ჩვენ ქართული ოცნება ხელისუფლებაში მოსვლის დღიდან დღემდე, ხალხს უსმენ დღემდე, ყველა, ასე ვთქვათ, შედეგზე ორიენტირებულ ნაბიჯს ვდგავთ იმისთვის, რომ ქვეყანამ განიცადოს პროგრესი, რაც ხელშესახები არის და ყველასთვის კარგად არის ცნობილი. მეტის,
Criticul atât scobili pirevi politicul jupebitski vermalaven sacartelos cinstulas progres dat cu un head out rom esar scamuhatuli documente pșit cifrepși de egrezodebul asociribis candidate asutcat treiuși sacarteluares lideri camurce ulida mai picrobrom sacartelum arasamartlienat rodisat smuhtam șefaseba arasamartlienat sacartelos etqua uare candidato baze და მე იმის ვიტოვებ, რომ სამართლიანი განჯის და სამართლიანი მიდგომის და შეფასების პირობებში საქართველო აუცილებლად უნდა მიიღოს კანდიდატის სტატუსი. Რაც შეეხება ქალბატონი პრეზიდენტის განცხადებებს, ბუნებრივია აქ არმებულება ადამიანი, ვინც სხვაგვარად ფიქრობდეს, რომ ქალბატონი პრეზიდენტი არის ძალიან ხშირად არაობიექტურად მაკრიტიკებელი ქართული ოცნებისა და ზოგადად ამ პროცესისა. Მე ვფიქრობ, რომ ქალბატონ სალომესთან მიმართებაში, რაც შემიძლია ვთქვა, მან პატივი უნდა სცეს უპირველეს ყოვლისა იმ ინსტიტუციას, რომელსაც ის წარმოადგენს. შესაბამისად, ნაკლები უნდა იყოს სუბიექტური მიდგომები და უნდა დაძლიოს მან სუბიექტური მიდგომები და ის კვადაღებული თემა, რომ თითქოს ამ რეკომენდაციებთან დაკავშირებით მართველი პოლიტიკური ძალა რაიმეს აკლებს ძალისხმევას, ან თუნდაც არასაკმარისად გავს რაიმე ნაბიჯს ამისთვის, მე ვფიქრობ, რომ ეს არის უსაფუძვლო და ვინც ამ განცხადებებს აკეთებს, ძალიან დიდ უხერხულობაში იგდებს თავს, რამე თუ ციფრები და ანგარიშები მეტყველებს სრულიად საპირისპიროს. Და მეტიც, როდესაც ასეთი განცხადებები კეთდება, თქვენ იცით და საზოგადოების გასაგონად მინდა ვთქვა, ამ 12 რეკომენდაციიდან ერთ-ერთი ეხება სწორედაც პოლარიზაციის შემცირებას, ანუ დეპოლარიზაციას, და დეპოლარიზაციას ჭირდება ორი მხარის ნება, ანუ ოპოზიციის ნების გამოვლინება, რომ შემცირდეს პოლარიზება. Და ამის საპირისპიროდ რას ხედავთ, რომ ოპოზიციის რადიკალი ჯგუფები და მეტიც ეგრეთ წოდებული ეს ხასუს მე ეგრეთ წოდებული, იმიტომ რომ ნაციონალური მოძრაობა არ არის ასე ვთქვათ ქვეყნის ინტერესებზე მომზირალი პოლიტიკური ძალა, და ეს ოპოზიციური რადიკალი პარტია და მისი ასე ვთქვათ ანასხლეტი პარტიები თუ პოლიტიკური ჯგუფები პირდაპირ არიან დაკავებული პოლარიზაციის გარმოებით, რამე თუ თქვენ ხედავთ, რომ არც მეტი არც ნაკლები მათ, ისიც კი იკადრეს, რომ 9 აპრილის ასეთი ასე ვთქვათ შინაარსობრივად სხვაგვარად დატვირთული დღე ქართველი ერისა, ცდილობენ, რომ აქციისთვის და რაღაც ასე ვთქვათ სააკაშვილის თავისუფლებისთვის და რაღაც ამდაგვარი შენიღვისთვის გამოიყენენ, რომ როგორმე ქვეყანაში არეულობა გამოიწვიონ და აგზით მოვიდნენ ხელისუფლებაში. მაგრამ მინდა დავასრულო და ყველას მინდა უთხრა, რომ ეს არ და ვერ გამოუვათ. ჩვენი ქვეყანა აუცილებლად ღირსეულად, ხაზს უსმენ ღირსეულად, გახდება ევროპული სტრუქტურების წევრი და ჩვენი ხვანდელი მომავალი იქნება უკეთესი, ვიდრე არის დღეს და ვიდრე იყო გუშინ. მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. მომამბის შეკითხვებს ქართული ოცნების წევრი, უმრავლესობის წარმომადგენელი დეპუტატი ალუდა ღუდუშაური პასუხობდა.